საქართველოს, ქრისტესთვის, ზვიადისთვის და საქართველოსთვის. და მე მინდა ბატონ ანზორს შეუერთდე და დაუბატო ჯოხარისთვის. რა თქმა უნდა, თბილისი არის კავკასიის ცენტრი და არა მარტო საქართველოს ცენტრი. და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე მინდა ახლა თქვენ სანამ ორიოდეს სიტყვას გეთხოვდეთ, მოგასმენიოთ ჯოხარ დუდაევის სიტყვა, რომელიც მან წარმოთქმა ზვიად გამსახურდიას დასაფლავებაზე 23 თებერვალს გროზნოში. რომ ზვიად გამსახურდიას ბრალიაო, ეს ომი.
მან დაიწყო და მან დაბომბა აფხაზეთიო. უფრო მეტიც და შორწავალთ, ეხლა ხან როდესაც გაბუნია შეაგინა პუტინს, რატომ ხას პუტინმა გაბუნია კი არ დაადანაშაულა ან სააკაშვილი, მან ისევ და ისევ დაადანაშაულა ზვიად გამსახურდია. რა შუაშია და სად ახსოვდა? მაგრამ ეგ ერთი, მაგრამ მეორე, არც ერთი სახელმწიფო უწყება დღემდე არ გამოეხმაურა. ხო ხარ შენ მამაცხონებულო პუტინის მტერი და ხო ეძახი პუტინს იმას რაც არის? მე ვთვლი რომ ის ეს არის, მაგრამ მაშინ შენ რატო არ შეგაქვს ან საჩივარი ან პრეტენზია ან ასე ვთქვათ რატომ არ გამოთქვამ რამე პროტესტ, რომ მან შენი პრეზიდენტი შეურაცხო და ცილი დასწამა? ასევე როდესაც ჩვენ გავეძახით რომ საოკუპაციო ზოლი გადის სამაჩაპლოსთან, კერძოდ იმ ტერიტორიაზე სადაც ეგრეთ წოდებული საზღვარია, არა ბატონებო, საოკუპაციო ზოლი გადის ეიესტელასთან. ვისია ეიესტელასი? რა ერსის რუსეთის სახელმწიფოსი? თუ თქვენ ებრძვით რუსეთს, მაშინ ებრძოლეთ რუსეთს ყველგან, მაგრამ თქვენ ხართ რუსეთის აგენტები, უფრო მეტიც არმენული ლობის, რუსული არმენულ ლობის აგენტურა, ვინც აქ ზოგჯერ გამოდის და ვითომ ეროვნულ ფრაზებს აფრიალებს. მე დღეს მეც არ გავაგრძელებ, ქართველებო მოგიწოდებთ საქართველოს და კერძოდ თბილისის ბედი ზოგიერთებისთვის უკვე გადაწყვეტილია. ზოგიერთი ერის წარმომადგენელს უკვე გადანაწილებული აქვს საქართველო და კერძოდ თბილისი და თბილისის სურთ გახადონ არა ქართველების დედაქალაქად, არამედ სხვა ერის დედაქალაქად. ამიტომაც იყო ბატონო არზორ ცდელობა, რომ ის გადაიტანეს ქუთაისში. მადლობთ ყურადღებისთვის, გისურვებთ ჯანმრთელობას და ჩვენ არ გვაქვს უფლება დაღლის. საუბედუროდ ეკლესიაში გამოჩნდა ორი ოდი სიტყვი ბოდის გეტყვი, გალობა ეგრეთ წოდებული, დავიღალე, დავიღალე უფალო და ვისჩივი მერე უფალს? მაგაზე პეტრეს გახსოვთ რა პასუხი გასცა მაცხოვარმა და მის მაგივრად ჯვარს რო აპირებდა როცმოდა ხელმეორე მაცხოვარი, ჩვენ არ გვაქვს ქართველებს დაღლის უფლება და ასევე უფალ შევჩილოთ რომ დავიღალეთო? და რა ხელას უფალმა ჩვენი დრო დაიღალა? იმით არა. ამიტომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ გამარჯვებამდე. მადლობთ ყურადღებისთვის.